Charles Dalton. Organizatorებმა შემომთავაზეს, რომ აქ სიტყვით გამოსულიყავი, უკვე ყმანოდ დავთანხმდი. იმიტომ, რომ დღეს თუ არ ხარ უკრაინაში, უნდა იდგე აქ, აი ამ მოედანზე, ამ არაჩვეულებრივ ადამიანებთან ერთად. ქვეყნებთან ერთად, მებრძოლ თავისუფლების მოყვარე ხალხთან ერთად, ვინც აი აქ შეიკრიბეთ. ძალიან ნათელ ადამიანებთან ერთად, ვისაც გინდათ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი, ვისაც არ გინდათ, რომ ეს ქვეყანა იყოს ჭაობში, ვისაც არ გინდათ, რომ იმათ ქვეყანა წაიყვანოთ რუსეთისკენ. აი ამ ხელისუფლებამ, რომელიც დღეს არც უკრაინაშია და არც აქ არის, იმიტომ რომ ეშინიათ, იმიტომ რომ მათ საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის გადაწყვიტეს, რომ უნდა უღალატონ ამ ქვეყანას, გიღალატონ თითოეულ თქვენგანს. მე მინდა პირველ რიგში მადლობა ვუთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც აქ დგას და ყველას, ვინც დგას უკრაინის გვერდით. მადლობა ვუთხრათ უკრაინელ ხალხს, ყველაზე მებრძოლ ხალხს დედამიწაზე, უპირისპირდა პუტინის და ტერორისტი რუსეთის სახით. ტერორისტი რუსეთი, რომელიც გვერდზეც სამწუხაროდ დგება საქართველოს სამარცხვინო ხელისუფლება. მაგრამ აუცილებლად მოვადრო, როდესაც ჩვენ ამათ ყველაფერზე მოვთხოვთ პასუხს. მოვთხოვთ პასუხს მოკლული ლექსოლას კარავასთვის. მოვთხოვთ პასუხს მომაკვდავი პრეზიდენტისთვის. მოვთხოვთ პასუხს უკანონო დაპატიმრებული ნიკა გვარამიასთვის. მოვთხოვთ პასუხს ევროპაში გადახვეწილი 100,000-ობით ემიგრაციაში წასული ლუკმაყური საშოვნელა წასული ხალხისთვის. მოვთხოვთ პასუხს და იმისთვის, რომ უნდათ, რომ ვიყოთ რუსეთის ნაწილი და არ ვიყოთ ნაწილი, მაგრამ ჩვენ ამ თავისუფლებას მოვიპოვებთ. მოვიპოვებთ ყველანი ერთად, ერთად დგომით, ერთად ბრძოლით და დღეს აი აქ შეკრებილი ამდენი ხალხი ამტკიცებს ზუსტად იმას, რომ ჩვენ ერთად ვერავინ დაგვამარცხებს. გაუმარჯოს საქართველოს! სლავა უკრაინი! მოგესალმებით. დღეს ჩემთვის ძალიან რთულია.